და თქვენ ახლა კაცში ნახავთ ავტომობილს, ესეთი ლამაზი ავტომობილია, რომელიც სხვათაშორის ადამიანის ხელით არის შექმნილი, იმისთვის რომ მაქსიმალურად რეალისტური ყოფილიყო ეს ნამუშევარი, ავტორმა თითოეულ დეტალზე ძალიან ბევრი ფიქრა, როგორც ჩანს, შედეგი ნამდვილად გასაოცარია. Მისი შექმნის ისტორიაც უფრო საინტერესოა. Ერთ დროს ეს ავტომობილი საკერავი მანქანა იყო და ახლა იქცა ავტომობილად. Ცოტა რთული დასაჯერებელი ნამდვილად, რომ ეს ავტომანქანა ერთ დროს იყო საკერავი მანქანა. ადამიანის ნიჭი რომ არის უსაზღრო, ამის ძალიან კარგი მაგალითი არის ამ ავტომობილის შემქმნელი, პროფესიით ენერგეტიკოსი ვაჟა ხაჩიური, კაცი, რომელიც ძველ საკერავ მანქანებს ახალ სიცოცხლეს ძენს და მათგან ხელოვნების აი ასეთ ნამდვილ ნიმუშებს ქმნის. ელისაბედ მეორის სამეფო ეტლი, ალ კაპონის მანქანა, როიალი ტელეფონი, ამაში თითქოს უცნაური არაფერია, თუმცა როდესაც იგებ რომ ისინი ზინგერ ის საკრავი მანქანებისგან არიან შექმნილი, ინტერესი რა თქმა უნდა უფრო და უფრო იზრდება. სოფობი საქმედ იქცია და შეუდარებელი კოლექცია შეიქმნა კურიერი პიესის ობიექტივში. ვაჟა ხაჩიურის დიდი სამყაროა მინიატურული ნივთებით. სანდრო კაჭახიძის რეპორტაჟი. შუბიდან რაღაცა თავში მქონდა ჩაბეჭდილი ეგეთი რაღაცა, რომ სუმინდოდა რაღაცა პატარა მინიატურული ნივთების კეთება. დღესდღეობით ვაკეთებ პიკაპის ტიპის ავტომობილს. ეხლა დაუყენებ ამას თავის სარკეებს. ეს არის ჯერჯერობით ვიზუალს ვაკეთებ, რომელიც მერე იქნება დასაშლელი და ახლიდან შესაღები და გასაკეთებელი. რაც შეიძლება მეტი დეტალი არის საკერავი მანქანისა. საკმაოდ ძალიან პატარა დეტალები არის და მოსარგებად ცოტა ძნელია. ეს შეიძლება დავშალო 3-ჯერ, 4-ჯერ და ავაწყო. ამას შიგნით რული უყენია, ჩვეულებრივი ყველაფერი სკამები გაკეთდება წავში. კედლები აქვს, აქ სანათები დაყენდება შიგნით, სარკე უყენდება აქედან. ერთი ექსპონატის გაკეთებას სირთულეს გააჩნია, შეიძლება 3 თვე დამჭირდეს, შეიძლება ყოფილა 4 თვეს დამჭირდებია. 2 თვეზე მეტია თითქმის, რაც ამას ვაკეთებ მე ახლა. პირველი მანქანა რო გავაკეთე, თავი მომეწონა, მეც მომეწონა, სხვასაც მოეწონა და ნელა-ნელა გადავწყვიტე მეთქი, მოდი ამ თემაზე ვიმუშაო. ის პირველი საკერავი მანქანა, მართლა ერთი საკერავი მანქანისგან გავაკეთე აბსოლუტურად უკვეთაფერი. უბრალოდ აი თითბერის რაღაცა პატარა ნაწილები დავამატებდა. დანარჩენი იყო სუ საკერავი მანქანა. და მართლა კარგი გამოვიდა, მომეწონა და საკერავი მანქანების ყიდვა დაიწყეს, ათლუხში დაიწყეს იარული ფრალხიძე და იქა ყიდულობდა ამ საკერავი მანქანებს. ხალხი ცოტა ისე მიყურებდა, რა თუნდა ამ კაც საკერავი მანქანა დაჟანგებული, გაუბედურებული და მე მეორე ნივთი გავაკეთე. იმანას მოწონება დაიმსახურა და იმის მერე მოვდივარ ერთი 8 წელია და ჩამიშდა თავში ალბა და სულ ვაკეთებ ეგეთ ნივთებს. მე ჩემ ყველა გამზადებულ ავტომობილს ვახმევ თავის სახელს. აი მაგალითად მე ამ ავტომობილს ერთ თვეში დავამთავრებ ალბათ და შემიძლია ამ ავტომობილს დავარქვა პიეს მობილი, რომელიც მე მგონი მოწონება დაიმსახურებს. თავიდან როცა დაიწყა ამ ნივთების კეთება, მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ რაღაცა ძველი ნივთები გამეკეთები. აი მაგალითად ძველი ავტომობილი გამეკეთები და ძველებური თვითფრინავი ასოციაცია იმასთან მაქვს, რომ იყოს ძველი ნივთი რო შეხედავ. და ახალი თანამედროვე აქ რა ნივთებიც არის, არაფერი არ აქვს თანამედროვე. ზუსტად ვერ გეტყვი რამდენი საკერავი მანქანა მაქვს დაშლილი, მაგრამ დაახლოებით 26 ნივთი მაქვს გაკეთებული და ეს არის ინგლისის დედოფლის კარეტის ანალოგი. ამაზე გამოყენებული არის 4 ცალი საკერავი მანქანა. შიგნით ყველაფერი არის ბარხაჩი გაკეთებული. ამას აქვს სანათი, დიოდური სანათები აქვს. ინთება ჩვეულებრივად. ყველა მექანიზმი მუშაობს.
აქვს აგრეთვე მუსიკალური მექანიზმი. Amaze დაახლოებით იმუშავეს 3 თვე. Ორი ნივთი შეკვეთით გავაკეთე. Ერთი არის თურქეთში. Ერთ-ერთი სამინისტროს ministris cabinetchia da meore aris Azerbaijanshi igive 2 tsali 2 tkmavali khelovnebis sasakhleshi iqo chemi niftebi gamopheneli induetis sagareo sakhmeta ministri iqo mosuli da moçoneba daimsakhura am chemani tema da suili gamotska kalbatonva ro es niftebi induetshi tsavibot da delishi gamopinot ჩემი ძირითადი საქმიანობა გამომდინარეობს იმაში, რომ ძველ გამოუსადეგარ ნივთებს მივცეთ ახალი სიცოცხლე.